კვირის ფავორიტი ვიდეოს ავტორს პირდაპირ ეთერი. თუ მაგას თავში ამბობ. მოგესალმებით. მე ვარ ლევანი, ეს არის სოფო. გამარჯობა. მე ვაპირებ მოგიყვეთ პროექტის შესახებ, რომელიც არის უპრეცედენტო. Vote for Georgia. ეს არის პროექტი, რომელიც მოგეხმარება გახდეთ წარმატებული და პოპულარული ძალიან სწრაფად. ეს არის უპრეცედენტო ონლაინ კონკურსი, სადაც არ გჭირდება სხვადასხვა ეტაპების გავლა და სადაც არ არის ჟიური. ტალანტების გრანდიოზული ონლაინ კონკურსი იწყება. ოცნებობ წარმატებაზე, მილიონობით გულშემატკივარსა და პოპულარობაზე? მაშინ ეს შენი შანსია. თუ ცეკვავ, მღერი, უკრავ, ან ფლობ რაიმე ისეთ ნიჭს, რომლის შესახებაც გსურს ფართო საზოგადოება მიცოდეს, მაშინ კონკურსში მონაწილეობის მისაღებად აუცილებელია გადაიღოთ ვიდეო, ატვირთოთ ჩვენს ოფიციალურ Facebook გვერდზე, შენი ვიდეო დაიბუსტება, განთავსდება Instagram, YouTube და TikTok გვერდებზე, რაც მოგცემს საშუალებას, რომ 10,000ობით ადამიანმა იხილოს შენი ნიჭი. Vote for Georgia არის კონკურსი, სადაც ნებისმიერ მსურველს შეუძლია მიიღოს მონაწილეობა და გახდეს ვარსკვლავი. მიიღოს აღიარება და მრავალი პრიზი. შენს მიერ ატვირთულ თითოეულ ვიდეოს მიენიჭება უნიკალური ID ნომერი, რომლის საშუალებითაც შენს გულშემატკივრებს ექნებათ შესაძლებლობა, რომ დაგიჭირონ მხარი. ვიდეოების ატვირთვის რაოდენობაში შეზღუდული არ ხარ. კონკურსის წესების დეტალური ინფორმაციის მისაღებად გადადი აღწერაში მითითებულ ბმულზე. ან დააკოპირი აქედან. შენი ვიდეო თუ მეორე ტურში ვერ გადავიდა, იმას არ ნიშნავს, რომ პროექტს ვტოვებ. ან გამარჯვების შანსი აღარ გაქვს. კვირაში ერთხელ გვექნება ლაივი, სადაც მოვიწევთ სპეციალურ სტუმრებს და ასევე კვირის ფავორიტი ვიდეოს ავტორებს. თუ გექნებათ რაიმე კითხვა, დიდი ალბათობით ექნებათ, ხო? ალბათ. Supports Facebook გვერდზე მისწერთ და 24/7-ზე ჩვენი გუნდი მზად არის რომ გიპასუხოთ. Vote for Georgia არ არის მხოლოდ კონკურსი, ეს არის შანსი, რომ აკეთო ის საქმე, რაც ყველაზე ძალიან გიყვარს. პირველი ტური ძალიან მალე დაიწყება, ამიტომ მუდმივად გვადევნე თვალი ჩვენს ოფიციალურ პლატფორმებზე. აღმოაჩინე საკუთარი თავი.